Rundebit ertersh tkveli qorat politikas archil gamzardiastan ertad gadatsemis meore natsilshi. Titkmis 100 dgea ჭიათურაში Georgian manganetsis კოროხნარის მაღაროსთან საწარმოს კედელზე ფარდული აქვთ მიდგმული და აქციას არწყვეტენ მაცხოვრებლები. მარტში მაღარო პარალიზებულიც ჰქონდათ შუქრუთის მაცხოვრებლები, მხოლოდ ადეკვატურ კომპენსაციას ითხოვენ. ცხოვრება უსაფრთხო ადგილას რომ გააგრძელონ. ჯორჯიან მანგანეცის მოთხოვნით პოლიციამ გამოძიება დაიწყო. ორგანიზატორები საწარმოს მუშაობაში ხელი შეშლის მიზნით სისხლის სამართლის პასუხისგებაში მისცეს. ნარკოტიკების ჩადებითა და რამდენიმე წლიანი პატიმრობითაც დაემუქრნენ. ვარაუდობენ რომ ჯორჯიან მანგანეცი შიშობს თუ შუქრუთელების მოთხოვნას შეასრულებს და საკმარის კომპენსაციებს ოფიციალურად გასცემს, პროტესტი ჭიათურაში დაზარალებულ სხვა სოფლებშიც დაიწყება. საპროტესტო აქციების ერთ-ერთი ორგანიზატორის გიორგი ნეფარძის თქმით, მისი მოსყიდვა სცადეს, უარის შემდეგ კი ჭიათურის პოლიციის უფროსი ნარკოტიკების ჩადებით დაემუქრა. გიორგი ნეფარძის და აქციის კიდევ სამი მონაწილის მიმართ გამოძიება სისხლის სამართლის წესით მიმდინარეობს. მათ სამი წარმიო საქმიანობისთვის ხელი შეშლაში ადანაშაულებენ. 2021 წლის მარტში შუქრუთის მაცხოვრებლების პროტესტის გამო კოროხნარის მაღარო არ ფუნქციონირებდა. ოთხივე მათგანს აღკვეთის ღონისძიების სახით გირავა აქვს შეფარდებული. აქციის ერთ-ერთ ღამეს პოლიციელები ფარდულშიც მივიდნენ და იმყოფი პირები კომენდანტის საათის დარღვევის მიზეზით 2200 ლარით დააჯარიმეს. რა ხდება შუქრუთში, ამის შესახებ გადაცემის მეორე ნაწილში ვსაუბრობ და ჩემი სტუმრები არიან ნოდარ ჩაჩანიძე, მართველობის მონიტორინგის ცენტრის ჭიათურის ბიუროს ხელმძღვანელი, გელამ თეულიშვილი, ჩაგორთება მთისამბების დამფუძნებელი და ჟურნალისტი და ჯანო ლაბაძე, სოფელ შუქრუთის მაცხოვრებელი. მე კი მივესალმე ჩემს სტუმარს, ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისთვის. აქვე ვიტყვირო ჩვენ ჯორჯიან მანგანეცის წარმომადგენლებს, შევთავაზეთ, რა თქმა უნდა, სტუმრობაც ან ჩართვაც, რომ საკუთარი პოზიცია დაფიქსირებინათ, მაგრამ თავი შეეკავეს, ამიტომ რომ არ დაჩეს თავის ჭილობა, ჩვენ არ მივაკითხეთ ამ ორგანოს, ასე ვთქვათ, კომპანიას ვაცხადებთ, ასე ვთქვათ. ესე იგი, მოდით დავიწყოთ. რა მდგომი რომ მე ძალიან მართალი რომ გითხრა, ძალიან დავითრგუნე თავად, აი ეს მე კიდე მარტივად მოვყევი ის რაც ხდება შუქრუთში. და უფრო მეტი ინფორმაცია წავიკითხე. რა ტომ მიმდინარეობს ასე მძიმედ ეს პროცესი და ხომ არ არის რაიმე სიახლე იმ კუთხით, რომ ჯორჯიან მანგანეცი ხარ გადაუხედავს საკუთარი პოზიციებისთვის? მოგესალმებით, პირველ რიგში მივესალმები ტელემაყურებელს, მადლობა რაც ამაში მოწვევისთვის. ჭიათურაში უკვე ძალიან ძიმეა მდგომარეობა, მეათე დღეა რაც შიმშილობა დაით გამოაცხადეს, ხუთი ახალგაზრდა შიმშილობს და უკიდურეს ფორმას პირის ამოყერვას მიმართეს ამ ადამიანებმა. ქალბატონები ასევე აცხადებენ, სოფელში მცხოვრები რამდენიმე ქალბატონი აცხადებს, რომ ისინი შეუერთებიან აქციას, შიმშილობის აქციას, და ადამიანები ითხოვენ სახელმწიფოსგან და კომპანიისგან ყურადღებას და მათი მოთხოვნების შესრულებას. პირველში, რატო არის ასეთი მდგომარეობა, ასეთი მძიმე? ამას აქვს თავისი ისტორია, აქვს თავისი შესავალი, ასე ვთქვათ. 2019 წლიდან ეს ადამიანები არიან პერმანენტული პროტესტის რეჟიმში მუდმივად. მათ 4-ჯერ გააჩერეს კოროხნარის მაღარო, რომელიც შუქრუთის სოფელ შუქრუთის შესაძლოში მდებარეობს, და ზოგადად ჭიათურაში, აი დაზარალებულ სოფლებში კომპენსაციების გაცემის საკითხი იყო ყოველთვის გასაიდუმლოებული, მიჩქმაული, იყო სხვადასხვა ადამიანები საზრებდნენ სხვა თანხას და ასე ვთქვათ, იმალებოდა ეს ინფორმაცია და საჯაროობა ყოველთვის აკლდა ამ ინფორმაციას, ასე ვთქვათ, ღიაობა და საჯაროობა, და ასე გაგრძელდა სახელმწიფო მართვის შემოსვლის შემდეგ 2017 წლიდან უკვე სახელმწიფოს მიერ სასამართლოს ზედარენსული მართვის მართავს კომპანია ჯორჯია მაგანეს, და სამწუხაროდ ეს ტენდენცია გრძელდება და ვერ მოხერხდა რომ სახელმწიფოსა და კომპანიას შორის მოხდეს შეთანხმება, მოხდეს ხელშეკრულების გაფორმება, რომელთაც ერთგვაროვნად მოხდება დაზარალებული მოსახლეობისთვის კომპენსაციის ანაზღაურება. არა, ეს არის ძალიან მარტივი, ეს არის ის მოთხოვნა სხვა შორის, რომელსაც შეიძლება ითქვას ნოდარ, აი ვთქვათ, კომპანიის ლოგიკასაც რო გავყვეთ, დაახლოებით რა ხარჯებზეა ლაპარაკი და კომპანიისთვის ეს ხარჯები მთლიანობაში რა არის, აი რომ წარმოვიდგინოთ, იმიტომ რომ მე რაღაცა მგონი რამდენ ოჯახსია საუბარი ახლა. გასაგებია. სოფელ შუქრუთში, ნუ პირველში ვიტყვი რომ დაახლოებით 16 სოფელია ძალიან ძიმ მდგომარეობაში და არის დაზარალების, ასე ვთქვათ, ორი მეთოდი ძირითადი. ერთი არის ღია კარიერული მოპოვების წესით, ანუ გაუდაბურებული, გადათხრილი უნაყოფო სოფლები, კუნძულებზე დარჩენილი სახლები, რაღაც კრატერები, სადაც ვერ გაივლი ფიზიკურად, და მეორე ეს არის მაღაროები, ანუ უშუალოდ მთის შიგნით სოფლების ქვემოდან შემავალი მაღაროები, რომლებიც ასევე ნიადაგს უკარგავს ნაყოფიერებას და ან
დაანგრევს სახლებს. ეს ადამიანები ხა ვინც შუქრუთში აპროტესტებს ამ ყველაფერს არის მათი სახლების, მათი სახლების ნგრევა, რამდენიმე უბანია სოფელში სადაც უკვე წარმოუდგენია ფიზიკურად ცხოვრება, რამდენიმე სახლი უკვე დაანგრეულია, რეალურად ზოგი სანახევროდ დაანგრეულია და ადამიანებს უწევთ ხა შუქრუთში მოძებნონ ადგილს, სადაც შეიძლება დადგან ლოგინი გამერო დაიძინონ, ასეთი კუთხეების და ასეთი წერტილების შერჩევა უწევთ სახლებში შედარებით გადარჩენილ ადგილებზე, რომ გამე გაათენონ შედარებით უსაფრთხოდ. ასეთი მძიმე მდგომარეობა გვაქვს 282 კომლი ცხოვრობს სოფელ შუქრუთში, საიდანაც კომპენსაცია სრულად აქვს ამიღებული 12 ოჯახს. დაახლოებით 80-90-მდე ოჯახი არის ნაწილობრივ ასე ვთქვათ კომპენსირებული და ეს კიდე სხვა ტენდენცია არის, ფულის თანხის ნაწილობრივ გადახდა თანამედროვე. ამაზე გაიძოთ საუბარი, მე ჩავთავ ახლა ჯანო ლაბაძე სოფელ შუქრუთის მაცხოვრებელს. ჯანო ლაბაძე არის ჩემი სტუფარი სოფელ შუქრუთის მაცხოვრებელი. ჯანო, მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა ჩართვისათვის. ჯანო, პირველ რიგში მინდა კითხო, დღეს აი როგორც ნოდარმა მითხრა, გაავრცელა ჯორჯა მანგანეცმა განცხადება, რა განცხადებაზეა საუბარი და თქვენი პოზიცია როგორი არის ამ ყველაფრის ფონზე? მოგესალმებით, ჯორჯიან მანგანეცმა გაავრცელა განცხადება, რომ ის სამხარაულის ექსპერტიზის ბიუროს შეფასებით გადაიხდა მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ სასამართლო პროცესი მოიგებდა სოფლის მოსახლეობა, მაგრამ ჩვენ შემთხვევაში ეს მიუღებელია, იმიტომ რომ სასამართლო პროცესი ჩვენ გვაქვს იმის პრაქტიკა, მეზობელი უბანი უკვე 3 წელია დაავს, ჯერ კიდევ არ გასულა, ანუ აღსრულებაში არ ყოფილა ეს საქმე და 3 წელი ჩვენი სოფლისთვის და ჩვენი სახლებისთვის წარმოუდგენელია, რომ 3 წელი რამე იარსებოს კიდევ იქ. შესაბამისად ჩვენ სასამართლოს წინ, ანუ მათი ორაზროვანი საუბარი ერთის მხრივ აფასებენ ისინი თავისი კერძო მიკერძოებული აუდიტის და მაგ შემთხვევაში ეთანხმებიან და მიდიან იმას რამდე, რომ ჩვენ გვეკუთვნის საკომპენსაციო თანხა, მეორეს მხრივ თუ ჩვენ ვითხოვთ ადეკვატურ ანაზღაურებას, მაშინ იძახიან, რომ ჩვენ არაფერ შუაში ვართ და მოდი სასამართლო პროცესი მოგვიგეთ და მაგ შემთხვევაში გავაკეთებთ ამას. და ეს მიუღებელია, რა თქმა უნდა, და ჩვენთვის იგივე ისევ ჩეულ რეჟიმში ვაგრძელებთ პროცესს, ვაპირებთ კიდევ უფრო რადიკალური ნაბიჯების გადადგმას და ველოდებით შედეგს, რომ ხელისუფლების წარმომადგენელი ჩაერთოს მოლაპარაკებებში. ჯანო, ამ პერიოდის განმავლობაში, როდესაც თქვათ ეგრეთ წოდებული კონსულტაციები მიდიოდა რაღაცა ეტაპამდე, თქვათ ესეთი ამ ეტაპამდე, სანამ თქვათ უკიდურესი პროტესტის რეჟიმში გადაღვიდოდნენ მაცხოვრებლები, თქვათ შეიძლება ხელისუფლება ან კომპანია რაღაცნაირად სპეკულირებდა გარკვეული პროცესებით, მას შემდეგ რაც უკვე უკიდურესი ზომა მიმართა მაცხოვრებლების ნაწილმა და აგერ როგორც ვიგებთ, ხუთი ადამიანი შიმშილობს საკმაოდ მძიმე ფორმით. ამ შემთხვევაში ვინმე თუ გამოდის კონტაქტზე თქვენთან და თუ ცდილობენ პროცესის დაძრას ისე, რომ თქვენი უფლებები ნომინალურად მაინც იყოს დაცული? ცი არავინ არ გამოსულა, ჩვენ უკვე 91-19 დღეა უწყვეტი პროტესტის რეჟიმში ვართ, არანაირი გამოხმაურება სახელმწიფოს მხრიდან არ ყოფილა, ვითხოვთ სახელმწიფო შარტილობას მიგხსენებათ, რადგან კომპანიასთან მოსახლეობის ნაწილმა ჩვენ ამოვწურეთ ყველა შესაძლებლობა მოლაპარაკების, მათგან მხოლოდ სიტყვიერი დაპირებების მეტი არაფერი ჩვენ არ ვსმენია და ეს დაპირებებიც ყოველჯერზე რა თქმა უნდა სრულდება. შესაბამისად 94 წელს უკვე გადავწყვიტეთ, ჩვენმა სამათანასოფლებმა მოიგერა პირი და ველოდებოდი ჩვენც უკვე, რომ ხისიერად იქნებოდა ხელისუფლების მხრიდან რეაგირება ამაზე, მოვიდოდნენ ჩვენთან ვისაუბრებდით, მაგრამ ამას არანაირი შედეგი არ მოყოლია. მეოთხე დღეს კიდევ ერთი ადამიანი შეუერთ და ორი დღეა კიდევ ერთი ადამიანი შემოგვემატა და დღესაც მოლოდინის რეჟიმში ვართ, რომ ცენტრალური ხელისუფლებისგან წარმომადგენელი ჩაერთოს მოლაპარაკების პროცესში და ჩვენც საჯარო გავხადოთ, თუ გნებავთ ეს ყველაფერი საჯარო დისკუსიით თემას შევეხოთ. ჩვენ თუ რამეს არასწორს ვითხოვთ, მოდი გვითხრას ხელისუფლების წარმომადგენელმა ამაღლად გააჟღაროს ეს ყველაფერი და იქნებ აუდგეთ და შევწყვიტოთ, ხო? თუ მაგრამ ჩვენ ყველაფერს ვითხოვთ კანონის შესაბამისად, ყველაფერს ვითხოვთ იმას, რაც გვეკუთვნის და რავი, რაღაცათო ეს სიცხვილია ეს ყველაფერი, ხო? ისეთი შტაბეჭდილება იქნება, რომ ამ ქვეყანაში მე მგონი ადამიანი რომ გამოდიხარ და ითხოვ შენ ზიანს, ითხოვ იმას, რომ მოგცენ შიდ გარემოში ცხოვრების უფლება, შენი საკუთრება არ შეიძლება ხოს,
ჩანო, ხომ არსებობენ ზოგიერთ შემთხვევაში დამოუკიდებელი მედიატორები, რომლებიც თქვა სწავლობენ, იქ ზარალ სწავლობენ, ადგენენ კავშირს, თქვა, აი როგორც თქვენ ამბობთ მართლა, იქნებ თქვა ბრალდება და კომპანია მართლა, ანუ დამოუკიდებელი არბიტრი ერთგვარი თუ არსებობს, ან თუ იყო შეთავაზება, რომ რაღაცა დამოუკიდებელმა სპეციალისტებმა, ექსპერტებმა შეისწავლონ პროცესი და დაადგინონ ზარალი და ზარალის გაუწევი მიზეზი. მოდის თუ არა კომპანიის მუშაობაზე და ამ შემთხვევაში რა პასუხისგებლობა უნდა იტვირთოს, თუ კი ეს დაადგინდება? კი ბატონო, ჩვენ რაც შეეხება მიზეზს, თუ რატო ინგრევა ეს სახლები, კომპანიამ ცალსახად აღიარა მაშინ, როდესაც აუდიტი გამოუშვა, თავისი დამოუკიდებელი აუდიტი, თავისი პროცესად მიკერძოებული აუდიტი გამოუშვა ჩვენი ფონების და ნარგავების და სხვადასხვა სახნავსატესტი მიწების შესაძლებლად, მაშინ აღიარა კომპანიამ, რომ ისინი შემოსული იყვნენ იმ ველებზე. წინააღმდეგ შემთხვევაში ახლა მოგვეხსენება თქვენ ჯორჯიან მაგალითზე, არანაირად ხელმოქმედი კომპანია არ გახლავთ, რამე ხსენია დღემდე, რომ მაგ კომპანიას ვინმესთვის საკომპენსაციო თანხა გაეცა იმის გამო, რომ რა ვიცი, აი მარიალზე არ მუშაობს არამე. ეს იყო მათი მხრიდან აღიარება. უბრალოდ ჩვენ დღეს უკვე გვიცავს დავა არა იმაზე, რომ კომპანია მუშაობს თუ არა ჩვენ ველებზე. ეს თვალნათლისჩავს ჯერ გამომდინარე იქიდან, რომ 14 მაღაროს გვირაბია განთავსებული ჩვენი სოფლის ტერიტორიაზე, 14 და გამომდინარე იქიდან, რომ სახლები ინგრევა, აი საშინელი მოვლენები და შეუცვლელი პროცესები მიმდინარეობს სოფელში და ამას არანაირი ექსპერტი არ ჭირდება. მაგრამ ჩვენ ყოველთვის ვიყავით მზად, ორი წელია უკვე ჩვენ რაც ამ კომპანიასთან უკვე დავობთ იმაზე, რომ ამ კომპანიამ ან შეწყვიტოს თავის საქმიანობა, ან თუ არ შეწყვეტს კანონის შესაბამისად გააგრძელოს ჩვენ სოფელში მუშაობა. ამ ორი წლის განმავლობაში ვეხვეწებით მათ გამომუშავების გეგმას, რომ ვიცოდეთ რომელ ველებზე მუშაობენ, აი რა გეგმა აქვთ, ხვალ რა ელოდება ჩვენ საცხოვრებელ სახლებს, რა მასშტაბით გააგრძელებენ ისეთ მუშაობას, მაგრამ დღემდე ეს ყველაფერი ვერ მივიღეთ და სწორედ აი ამიტომ გვიწევს ჩვენ ეს არა ადამიანური მეთოდებით ბრძოლა მათთან, თორემ ეს ყველაფერი რო კანონიერად ხდებოდეს, კი ბატონო, დიდი სიამოვნებით. გასაგებია ჯანო, ძალიან დიდი მადლობა ჩართვისათვის. მე წარმატებებს გისურვებთ, იმედი ვიქონდეთ. კი ბატონო, მე მინდა ერთი რამე თქვენი ეთერით მინდა ვისარგებლო და დღეს ჩვენთან მოსულები იყვნენ, ნამოხვანიდან იყვნენ, ნამოხვანის მსვლელები, დღეს სოლიდარობა გამოგიცხადეს და მე მინდა თქვენი ეთერით ვისარგებლო და დიდი მადლობა უთხრა იმ ადამიანებს გვერდში დომისთვის. ნამდვილად ბევრ ამას ნიშნავს ერთი ადამიანის ყურადღებას კი ჩვენ მიმართ, იმიტომ რომ ეს საკუთრების უფლება, ეს ადამიანის უფლებებს ეხება ეს ყველაფერი და არ არის მარტო 5 ან 10 ან 20 ადამიანის ბრძოლა. ეს მე ვფიქრობ ბევრი ადამიანის ბრძოლაა და ჩემგანაც და ჩვენი მეგობრებისგანაც მინდა სოლიდარობა გამოუცხადოთ იმ ადამიანებს და წარმატებები უსურვოთ თავის საქმეში. წარმატებებს გისურვებთ თქვენს და გითანაზნობთ და გულშემატკივრობთ. ჯანო ლაბაძე, შუქრუთის მაცხოვრებელი იყო ჩემს სტუმარი, კლავს სტუდიაში ბრუნდები, ნოდარ. აქ აი სახელმწიფოს პოზიციაზე როგორც იყო ლაპარაკი ყოველ შემთხვევაში თის ამბების რეპორტაჟს თუ დავეყნობით, აქ უფრო ხელისუფლებისგან ადამიანებს ზეწოლა უფრო ჩანს, ვიდრე პრობლემის მოგვარების მცდელობა. აი ამის შესახებ რა შეგიძლიათ რომ ვთქვათ? აი ამ ადამიანების მიმართ, შუქრუთის აქციის მონაწილეების მიმართ აგრძელა რამდენიმე საქმე, რაც თქვენ აღნიშნეთ ასევე. ეს არის ორი სისხლსამართლებელი საქმეა და ერთი ჯარიმები, ანუ პირველებს არა ხო კარავის გაშლის პირველივე დღეს დააჯარიმეს კარავში, მაშინ როდესაც ეს რუსთაველის გამზირზე ახდება და რუსთაველის გამზირზე აგრძელა ადამიანებს, ხო, ანუ კომენდანტის საათის დარღვევის გამო და ჩვენი ორგანიზაცია ამ ცდილობს მოკლედ დაეხმაროს ამ ადამიანებს ამ მიმართულებით და სისხლსამართლებელი საქმეებს რაც შეეხება ორგანიზებას რაღაცა, ანუ 126 მიხვდეთ სისხლსამართლის კოდექსის, რომელთაც ედავებიან ამ საზოგადოებრივი წესრიგის დარღვევას და ანუ ორგანიზებას აქციის მომავალ გამოჩენას საზოგადოებრივი წესრიგის დარღვევას და ასე შემდეგ. და არა მხოლოდ მორალური ზეწოლის მცდელობა, რომ ეს პროცესი არ გაკეთდეს. კი, ცდილობენ რომ ზემოქმედება მოახდინონ ამ ადამიანებზე. რეალურად ამ საქმეებს სამართლებრივად პერსპექტივა ნამდვილად არ აქვს, მე თვითონ
იურისტი გახლავართ და ვიცნობ ამ საქმეებს და პერსპექტივა მათ სამართლებრივი ნორმალურ სასამართლოს პირობებში არ აქვთ და სწორედ ეს არის ერთ-ერთი მოთხოვნა აქციის მონაწილეების რომ არა მხოლოდ კომპენსაციების გაცემა არამედ არის მოთხოვნა ის რომ შეწყდეს სახელმწიფოს მიერ დევნა ანუ ერთი ქვეყნის სახელმწიფოს თხოვენ შუქრუთლები და თხოვთ რაღაცნაირად ჭიხურდ გომარობას ხო ანუ ერთი მხრივ სახელმწიფოს თხოვთ რომ მან ის ჩაერთოს ამ პროცესში და ითამაშოს შუამავლის როლი და მეორე მხრივ სახელმწიფოს გამოიწეროთ რომ შეწყდეს დევნა. ანუ მოთხოვნების ასე ვთქვათ რომ შევაფასოთ მოთხოვნების უდიდესი ნაწილი მიმართული არის სახელმწიფოზე. ანუ მექანიზმი გასაღები ახლა ამ პრობლემის გადაწყვეტის რეალურად არის სახელმწიფოს ხელში. ამ შემთხვევაში ანუ მოთხოვნები რომელიც ეხაა დასმული მოსახლეობის მიმართ სწორედ ასეა დასმული. მით უმეტეს უნდა გაუადვილდეს კომპანია სახელმწიფოსთან ურთიერთობა და სახელმწიფოს ამ საქმეში ჩართვა, როდესაც სახელმწიფო მართველი მართავს მას უკვე 4 წელია, ხო? და ეს რეალურად არ ხდება. ანუ ითხოვნენ რომ სამხარაულოს ბიურო ჩაერთოს, ითხოვნენ რომ სახელმწიფო იყოს შუამავალი და რატო ითხოვნენ სახელმწიფო შუამავალი? რატო მეორდება რომ სახელმწიფო ჩაერთოს და რატო ვეყნა ყოფილდებიან მხოლოდ კომპანიის ჩართულობით? ამ ადამიანებს აქვთ წლების გამოცდილება ამ კომპანიასთან ურთიერთობის. ამ ადამიანებმა ვერ შეძლეს, ვერც მოლაპარაკების გზით, ვერანაირი მეთოდით ვერ შეძლეს კომპანიასთან ამ საკითხის მოგვარება, რომ მათ რეალურად მიიღოთ ის კომპენსაციები, რომელსაც თვლიან, ანუ 40000 ლარია, ეხლა დაახლოებით საშუალო კომპენსაცია, რომელსაც აძლევენ შუქრუთში მოსახლეობას. არის უფრო მეტიც შედარებით და არის შედარებით უფრო ნაკლები კომპენსაციებით. ეს არის ის თანხა, რაც დღითაც ეუბნებიან ადამიანებს, რომ მიატოვეთ თქვენი მამაპაპისეული სახლი, მიატოვეთ თქვენი წინაპრების საფლავები, მიატოვეთ თქვენი სახლი და უბრალოდ წადით, იცხოვრეთ იმათ 30-40 ლარად. ანუ ამ დროს ადამიანებს უნდა შეთავაზოთ, რა თქმა უნდა, უფრო ღირსეული ცხოვრება. აქ ერთ-ერთი კომპანიის, ერთ-ერთი ჯორჯია მანგანის ერთ-ერთი კომპანიის კონტრაქტორი კომპანიის ხელმძღვანელი აცხადებდა ასეთ რამეს, რომ ისე არ მიდიანო ახედანო სახლებიდან თუ ბარნოვზე და ვაკეში არ იყიდეს სახლებიო. ასეთი ცინიკური დამოკიდებულება, ანუ ცინიზმი. მე რაც ვიცი, რომ თემქაზე 1000 ბინა დაახლოებით 20000 დოლარი ღირს. და ესეც თემქის სათვისაც რომ პერიფერიაში ასე ვთქვათ და 30000-40000 ლარად. ხო, ანუ 65000 ლარამდე, 65000 ლარამდე. კი ბატონო. Ну, ხო, ესენი რატომაც ამობენო ბარნოვი და ესე რა ქვია, ვაკე და ესეთი, ანუ აქო დამოკიდებულებაშია საკითხი. ეს თუნდაც ეს განცხადება ხო ავლენს იმას, რომ კომპანია რეალურად ამას სერიოზულად არ აღიქოს. მე-10 დღეს, ანუ შიმშილობის 10 დღე დაჭირდა ადამიანებს, რომ განცხადება გაერთელებინა ჯორჯია მანგანის დღეს რამდენიმე საათის წინ დადო განცხადება და ну, ამბობს რომ იქ მე არ მუშაობ ამბობს კონტრაქტორი მუშაობს, მაგრამ რეალურად ყველამ ვიცით ეს იყო მიზანმიმართული ამბავი, როცა სახელმწიფო მმართველი შემოწმების შემდეგ კომპანია დაიშალა შეპესეებად, მცირე შეპესეებად, ну, კონტრაქტორების რაოდენობა გამრავლდა და ეხა ხდება გადამისამართება, რომ ეს მიცი მე არა ვარ, ჩემი კონტრაქტორია, ამან გააფუჭა ის კი მართლა ცუდია და ამ დროს ლიცენზიას, ერთი ლიცენზია გაცემული სახელმწიფოს მიერ, რომელსაც ერთი კომპანია ფლობს და ეს კომპანია უნაწილებს ამ ათეულობით კონტრაქტორს, ავიც ლიცენზიას და არ ყოფილა შემთხვევა, როცა რაღაც სანსეზიო რობების დარგობის გამო ლიცენზია შეჭრდა ან რაიმე ან შუქრუთი პლუსი ოპერირებს ახლა კონკრეტულად, მაგრამ ყველამ ვიცით რომ ეს რეალურად არის ჯორჯიან მანგანეზის შემოდგენილი ნაწილი და ამით ცდილობენ რომ პასუხისმგებლობა მოიშალოს. გამოსავალი გეტყვით ნოდარ ხელისუფლების სახელმწიფოს პოზიციას. ხედავთ რომ სოლიდარობა საზოგადოებაში ძალიან დაბალია, ამოკერილი ადამიანები შიმშილობენ. მინიმუმ მართლები არიან თუ არ არიან, მინიმუმ სახელმწიფო საზოგადოებას, პოლიტიკური სუბიექტებიც, არასამთავრობო ორგანიზაციებიც უნდა დაინტერესდნენ ამით, ანუ ელემენტარული რაღაცა. ძიმემ მდგომარეობა სულ რომ არ იყვნენ მართლები, მინიმუმ ინტერეს და სოლიდარობა საჭიროებს. მე არ ვთვლი რომ სოლიდარობა დაბალია, არ ვთვლი ამას. მოკლედ იქ ხდება ის რომ მოსახლეობას, ჭიათურის მოსახლეობას, ედგვარი შიში სახელმწიფოს მიმართ, აქვს კომპანიის მიმართ, იგივე თუნდაც შუქრუთის მოსახლეობის ნაწილს, გარკვეულ ნაწილს აქვს პირობა მიღებული და ჯერათ კომპანიის რომ ისინი მოახდენენ კომპენსაციას და ისინი აძლევენ რაღაც რამდენიმე 1000 და ნაწილობრივ უხდიან და აწვალებენ მოკლედ ამ ხალხს ამ კომპენსაციების აღებამდე და არც რამინ არის ეს ბოლო ვინ მიიღებს სრულად და ვინ არა, ხო გითხარით, ანუ 12 ოჯახია მხოლოდ ვინც მიიღო სრულად კომპენსაცია. არასამთავრობო ორგანიზაციები, ჩვენი ორგანიზაციაც და რამდენიმე ადგილზე მოქმედი არასამთავრობო ორგანიზაცია, რა თქმა უნდა, თითქმის ყოველდღიურ რეჟიმში ვცდილობთ რომ ამ ადამიანებს ელემენტარულად ყურადღება მიაქციოთ და ელემენტარულად ვკითხოთ და გავარკვიოთ რაში შეიძლება, ანუ რაში შეიძლება დავეხმაროთ მათ. ესაა სამართლებრივი მექანიზმები, ეს
ისა მედიის მიერ ყურადღების მოქცევა თუ ასე შემდეგ გვაქვს ეს კომუნიკაციები და სხვა არასამთავრობო ორგანიზაციების რა თქმა უნდა ჩამოდიან და აქცევენ მათ ყურადღებას. თუმცა კიდევ ამბობთ, გამოსავალი არის სახელმწიფო ამ შემთხვევაში რეალურად გასაღები პოზიციას ხედავთ. სახელმწიფო ანუ ზეწოლა მხოლოდ ანუ სისხლსამართლებლო დევნა ამ ადამიანების და ამ ადამიანებმა რომელთაც მიაჩნდათ ანუ ორი წლის განმავლობაში 2009 წლიდან ადამიანები ვინც ფიქრობდა რომ მე იქნებ დამეხმარო სახელმწიფო ბოლო-ბოლო თუ კომპანიასა ვერ შეთანხმდები ვერ მივახცე შეთანხმებას ეხა სახელმწიფომ დაუწყო დევნა და ამიტომ მიმართეს ამ უკიდურეს ფორმას რომ ვეღარ ხვდებიან ანუ ადრესატი აღარ არის ანუ ადამიანებისთვის რომ ვინ შეიძლება შეძლოს ამ სიტუაციიდან გამოსავლის მოძებნა ეხა უნდა ადგნენ კეთილი უნდა აი რა არის გამოსავალი კონკრეტულად უნდა ადგნენ სახელმწიფო წარმომადგენელი უნდა დანიშნონ კონკრეტული სახელმწიფოს მიერ ეს იქნება პრემიერის მიერ დანიშნული შუამავალი თუ ეს იქნება კონკრეტული მედიატორი სახელმწიფოს მიერ კონკრეტული სამინისტროს მიერ რომელიც ადგება ამ სახელმწიფო მართვალთან ერთად მოკიდებს ხელს ამ სამხარაულოს ბიუროს წარმომადგენელს ავა და დაილაპარაკებს ვადებზე ზუსტად რა ვადებში მოხდება ამ ოჯახების რა ქვია საცხოვრებელი სახლების შეფასება როგორ მე ამ ადამიანებმა მოშეწყვიტო შიმშილობა მე ათადღია უკვე შიმშილობის და ჯანმრთელობას ადგება სერიოზული ზიანი და ქალბატონები ამბობენ რომ ჩვენც იგივე მეთოდს მიმართავთო წარმოიდგინეთ ეხა რა სიტუაციაა ხო კომპანიამ გააკეთა განცხადება ხედავთ ამ ადამიანების პასუხს და მე სპეციალურად სანამ არ გაცხადდებოდა მათი პოზიცია მე არ ვაპირებდი არ მინდოდა დამაფიქსირებდა ჩემი აზრი ჩემთვისაც ის ბუნდოვანია რა თქმა უნდა ეს განცხადება რა ჯორჯია მაგნაზმე გააკეთა ყველა მიცის დღეს ჭიათურაში რომ სახელმწიფო უნდა ჩაერთოს როგორც შუამავალი ამ პროცესში და მოსახლეობასთან და კომპანიას შორის სახელმწიფოს წარმომადგენელმა სამხარაოს ბიუროს ჩართულობით უნდა განსაზღვრო კონკრეტული ვადები რა დროს შემოხდება შეფასება ამ სახლების რა დროს შემოხდება ხელშეკრულებების გაფორმება ამ ადამიანებთან და უნდა მოილაპარაკონ იმასედაც რომ პროკურატურამ გაიტანოს ის საქმეები, ის სამარცხვინო საქმეები, რომელიც ახლა დევს სასამართლოებში და ამბიჭებზე ზეწოლის მას რა ქვია იერარქს წარმოადგენს და სხვა არაფერს. აი თუ ეს ყველაფერი შესრულდება რა ხდება მაშინ? ამის შესახებ კითხავ მე კიდევ ერთ სტუმარს ჩავთვა და მას შემდეგ გელამ თივლიშვილი არის ჩემი სტუმარი, ჟურნალისტი მთის ამბების დამფუძნებელი. გელა მოგესალმები, ძალიან დიდი მადლობა ჩართვისათვის. ა მე ვფიქრობ ძალიან ძიმე მოვლენებს ვადევნებ შუქრუთში თვალს და შენის აგენტოს სიუჟეტი ძალიან საინტერესო და მნიშვნელოვანი იყო. ამ შემთხვევაში პირველ რიგში მინდა კითხო შენი შეფასება საერთო ჯამში, აი პირადად თუ მეტეს დიდი გამოცდილების მქონე ჟურნალისტი ხარ, რას მიხვდი სახელმწიფოს ტონი რა არის და რა პერსპექტივა აქვს აი ამ საკმაოდ ძიმე პროტესტის ფორმას? სახელმწიფოს არჩილ მივესალმები ტელემაყურებელს, ასევე თქვენ სტუმარს. ნოტარი დარწმუნებული ვარ, ისაუბრებ და ყველა მნიშვნელოვანი ამბის შესახებ, იმიტომ რომ ის არის ერთ-ერთი ისე ადამიანი, რომელმაც ყველაზე კარგად იცის ჭიათურის პრობლემების შესახებ, ჩვენი სიუჟეტებისა და რეპორტაჟების მთავარი რესპონდენტი სწორედ ის გახლავთ. და ძალიან წუხვა რომ ჩვენ სამწუხაროდ ვერ ვნახეთ ჭიათურის მთელ მუნიციპალიტეტში ბევრი ასეთი ადამიანი, ბევრი კი არა და რამდენიმე ნახვაც კი გაგუჭირდა, რომელიც ასე თამამად და პირდაპირ ისაუბრებდა იმ მნიშვნელოვან პრობლემებზე, სასიცოცხლოდ მნიშვნელოვან პრობლემებზე, რომელიც ჭიათურის მუნიციპალიტეტში დგას. სამწუხაროდ მინდა ვთქვა, რომ გესმით ხომ ჩემი ხმა? კი, გესმის გელა. სამწუხაროდ მინდა ვთქვა, რომ ჩვენი ერთ-ერთი მთავარი პრობლემა, რაშიც ვერც მედია ვერ დგას მყარად, არის ჩვენს გვიკავშირდება ეს, იმიტომ რომ ადამიანებს არ უნდა სჭირდებოდეს, როცა ქვეყანაში ამდენი დამოუკიდებელი და მათ შორის კრიტიკულად მომუშავე მედიას ორგანიზაციებია პირის ამოყურვა თავიანთი ხმის გასაგონება დანარჩენი საქართველოსთვის და მათ შორის სახელმწიფო სტრუქტურებისთვის. ჩვენ სამყარო ქართული მედია ნაკლებ ყურადღებას უთმობთ ასეთ სოციალურად გარიყულ ჯგუფებს, ანუ რეგიონებში მცხოვრებ ადამიანებს, რომლებსაც აწუხებთ ასეთი მნიშვნელოვანი პრობლემები და ისინი პირისპირ და მარტო არიან ისეთი მონსტრი კომპანიების წინააღმდეგ, როგორიც არის ამ შემთხვევაში ჯორჯია მანგანეზი. და ჩვენ ვნახეთ, რომ სხვა გზა უბრალოდ ამ ადამიანებს, როგორც ისინი ხსნიან, არ დარჩათ იმისათვის, რომ ყურადღება მიექციათ, რომ ამოეკერათ, მხოლოდ პირი უნდა ამოეკერათ უკვე და გარკვეულწილად მიიპყრეს კიდეც ყურადღება. მე არ მინდა, რომ ეს მასტიმულირებელი და წამახალისებელი იყოს პროტესტის ასეთი მძიმე და უკიდურესი ფორმა, ხო? რომელსაც აგვიწერთ
საკუთარი ჯანმრთელობა შეიძლება დაიზიანონ სხვებისთვის, მაგრამ სხვა გვარად ამ ხალხმა ყურადღება ვერ მიიპყრო სამცხაროდ. გელა, აი თვითმმართველობის არჩევნებისკენ ემზადება პოლიტიკური სპექტრი, ხელისუფლებაც, მათ შორის ოპოზიციაც და ჩვენ გვაქვს აი ეს მოცემულობა. Умзимеси, მე ვნახე ფოტოებიც, ასე ვთქვათ, ინტერვიუ მაცხოვრებლებთან, ამონარიდებიც და ასე შემდეგ. რეალურად უმძიმესი სურათია და ამ ადამიანებს ასასვლელი არ აქვს და ნამდვილად თუ ამ თანხებზე ლაპარაკიოს 30-40000 ლარად, ისინი ვერ იპოვნენ საკუთარ თავს. მეტნაკლებად ნორმალურ ადამიანურ პირობებში, სადმე სხვაგან რო გადაიხვეწონ თუნდაც. ჩვენ ხედავთ, რომ პოლიტიკურ დღისწესრიგს მთლიანად მოწყვეტილი და აცილებულია ეს პრობლემა. ფაქტობრივად მიუხედავად იმისა, რომ არაერთი მედია ორგანიზაცია ბოლოს დღეებში უკვე აშუქებს ამ ამბავს საკმაოდ მწვავედ, მე ამ დღეს ჩათვლით, თუ რამე არ გამომრჩა და ეჭვმაც რომ არ გამომრჩა, არ მინახავს არც ერთი პოლიტიკოსი, რომელიც ან ჩავიდა იქ და მოისმინა მათი პრობლემები, ან საპარლამენტო ტრიბუნიდან, ან სხვა ტრიბუნიდან გამოეხმაურა ამ თემას. სამწუხაროდ ხდება ისე, რომ ეს კომპანია ჯორჯია მანგანეზი ბევრი მიმართულებით ხელს უწყობს, აფინანსებს კიდეც ზოგიერთ პოლიტიკოს, შესაბამისად ამ კომპანიის და მათი თავგასულობის და ასეთი მავნე საქმიანობის წინააღმდეგ, რასაც ისინი ჭიათურის მუნიციპალიტეტში ახორციელებენ, ხმამაღლა საუბარი, მათ შორის პოლიტიკოსების, ზოგიერთი პოლიტიკოსის და არ გულისხმობ ყველას, მხრიდან არ იქნება ადვილი. მაგრამ სხვაგვარად თვითმმართველობის არჩევნებისთვის, მათ შორის, რომელზეც პირდაპირ არის მომდევნო წლის საპარლამენტო არჩევნები, ჩატარდება თუ არა, ხო? ძნელი იქნება ასეთი დაზარალებული უფლება შენახული და უფლება აღრელი ადამიანების მხარდაჭერის მოპოვება. არათუ მხარდაჭერის მოპოვება, არამედ ის მძიმე ვითარება, ეს ნიჰილისტური განწყობა, რაც ჩვენ გვაქვს, რომ არჩევნებზე მოსახლეობის ნახევარი ფაქტობრივად არ მიდის და მონაწილეობას არ იღებს, სამწუხაროდ ალბათ კიდევ უფრო გამძაფრდება, თუ კი ჩვენ არ, ანუ თუ კი პოლიტიკურმა პოლიტიკოსებმა, პარტიებმა, რომლებიც ამ ქვეყანაში სამწუხაროდ მხოლოდ ისინი იქმნიან ჯერჯერობით პოლიტიკას და არა ხალხი, არ მიგაიგეთ, არ გაიაზრეს სათანადოდ მოსახლეობის პრობლემები. დიდი მადლობა გელა მთივლიშვილი, ჟურნალისტი და მთისამბების დამფუძნებელი იყო ჩემი სტუმარი და ბოლოს ნოდა რა ეს მინდა კითხო, რომ არ მოგატყუო, პირადად ჩემი განცდა, რასაც ამბობ, როგორც გამოსავლის მექანიზმს და როდესაც ხედავ სურათს სახელმწიფო რას უნდა აკეთებდეს და რას აკეთებდა აქამდე ყოველ შემთხვევაში, ერთმანეთთან ასე თქვა სინქრონს ვერ ხედავ, რომ პერსპექტივა შექმნას იმისთვის, რასაც თავად აცხადებ. ამ შემთხვევაში თუ სახელმწიფო კლავ შეეცდება ესეთი ზეწოლის პირდაპირ დაირიბი დევნის რეჟიმს, თუ კი კომპანიას არ დააკისრებს იმ ვალდებულებებს, რაც გააჩნია, თუ კი ის რაღაცნაირად დაზარალებს თავის სამუშაოებით, მან უნდა გადაიხადოს კომპენსაცია შესაბამისად, ანბანია აქ, სადაც არაფერი არ არის. აი ამ შემთხვევაში რა რჩება გამოსავალი? ამ შემთხვევაში გამოსავალი დარჩება ისევ ის, რომ უნდა, ანუ დროებითი გამოსავალი, ესეც ალბათ ისევე მოუწევთ გადაკეტვა, უკვე მეხუთეთ მაღაროსი, რომ შეაჩენონ სამუშაოები, ანუ ეხა მიდის პროცესი ნგრევის, ანუ ესენი ადამიანები არიან მაღაროსთან მისული, რომელი მაღაროც ამათ სახლებს უნგრევს სოფელში, ეგ პროცესია ეხა და ეს ადამიანები არაფერი უნდა შეიცვალოს, აუცილებლად შესაძლებელია მიდგომაა შესაძლებელი პირველ რიგში ხელისუფლების, ნუ მესმის რომ ამ პირობების, ამ ხელისუფლების პირობებში რთულია რეალურად ის მოლოდინები გქონდეს. თუმცა იმის ფონზე, რომ პოლიტიკური ოპოზიციაც თქვენთან დიდად, ასე ვთქვათ, სოლიდარობით არ შემიჩნევია, ასე დავარქვა ჩვენ. Ну, მე მიკავშირდებენ ეხა კონკრეტული ადამიანები, ну, არსულს ეხა მათი სახელმწიფო საქართველოს მათ შორის პოლიტიკოსებიც, ჭიათურელი პოლიტიკოსებიც, ვინც დაინტერესებულია გარკვეულწილად ამ თემით, თუმცა საჯარო განცხადებებს ასე თქვათ ერიდებიან, რაღაცა ადგილზე თვითონ ადგილობრივ მმართველობას მიჩქმალვა სურს ამ პრობლემის და საერთოდ აბსოლუტურად უფუნქციოთ არის ჭიათურის მერიას და საკრებულოს ადამიანები, ანუ ის ზუსტად მმართველობა რომელმაც უნდა მიაწოდოს ხმა ცენტრალურ ხელისუფლებას, რომ ჩემ მუნიციპალიტეტში ხდება ასეთი რამ და ადამიანები ითხოვენ თქვენ ჩართულობას. თვითმმართველობაც იყო ჩართული თავის ძროზე 2019 წლიდან, მაგრამ არაფერი არ, ანუ არ გამოვიდა რეალური შედეგი, არ დადგა, რასაც მოსახლეობა ითხოვდა და მთელი სოფელი აპროტესტებდა მაშინ ამ ყველაფერს. უბრალოდ კომპანიამ შემდეგ ზოგის დაშინებით, ზოგის მოსყიდვით, ზოგთან რაღაც დაპირებით შეძლო ის, რომ ესე თქვა პროტესტი გაეხლიჩა შუაზე და დღეს დატოვა პროტესტში მონაწილე ძირითადად რამდენიმე ოჯახი, რომელსაც და სწორედ ეს აქვთ ახლა სათქმის საუბრო
რო ადამიანებთან რო ვიცით ეს მთელი სოფელი არ არის, ისიც ეს მხოლოდ 5 ადამიანია პირამოკერილი. ხალბათი თქვენ რომ მხოლოდ 7 ადამიანია. მე რა რო რამდენიმე ხალბატონი შეუერთ და ანუ ესეთი პოზიცია უკავიათ რა. გამოსავალი პირდაპირ გეტყვით რომ ძალიან რთულია გამოსავალი სპოვნა. ჩვენც ვეძებთ სამოქალაქო სექტორის ვეძებთ ამ გამოსავალს. ჩვენი საქმიანობა ჭიათურაში მასში როცა სახელმწიფო და კომპანია ფაქტობრივად ერთ იმათ იქცა სახელმწიფო მმართველი ზანიშნულ შემდეგ კიდევ მეორე ფადგანაც მან აბსოლუტურად მთელი უფლებამოსილება გადაიბარა რაც კერძო კომპანიას გააჩნია. ამის შემდეგ კიდევ უფრო მეტ დატვირთვას იძენს სამოქალაქო სექტორი, სამოქალაქო საზოგადოების როლი, როცა ასეთი ტიპის ქალაქი გვაქვს იქ და ჩვენ ვცდილობთ ერთ წელს განმავლობაში დაახლოებით ვცდილობთ ეს ამ პროცესებს რაც შეიძლება მეტი ყურადღებით, რაც შეიძლება მეტი ინტენსივობით მივადგენოთ ხალხური და ჩვენ მარტის შემდეგ ვცდილობთ კომპანიასთან მიმახციოთ გარკვეულ ტიპის შეთანხმებას. რამდენიმე პუნქტიან შეთანხმებაზე მუშაობთ და ერთ-ერთი პუნქტი არის ის რაც მე გადაცემის დაწყებში ვახსენე. ის არის სახელმწიფოსა და კომპანიას შორის ხელშეკრულების გაფორმება ზარალი სანაზღაურების შესახებ. ჭიათურაში ყველა ოჯახს, შუქრუთში და სხვა სოფლებში და რომელსაც ხვალ თუ არა ზეგ მიადგება, მაგარო და იგივე საფრთხის წინაშე იქნება, როგორიცაც დღეს შუქრუთია, ამ ადამიანებს ყველა ოჯახში უნდა იყოს ხელშეკრულება, რომელთაც სახელმწიფო და კომპანია თანხდებიან მეთოდიკაზე ზარალი სანაზღაურების. ანუ აუდიტის მეთოდიკა იქნება გაწერილი ამ ხელშეკრულებაში ზუსტად რა, როგორ, რა პრინციპებით უნდა აუნაზღაურდეს ადამიანებს არც ის მიზერი, რასაც ახლა დღეს თავაზობს კომპანია და არ შეიძლება რაღაც მილიონები, აი ვერაზე და ბარნოზე საკეთის ახლებით, ანუ იყოს კონკრეტული ღირსეული, ნორმალური, ადეკვატური კომპენსაცია და ამაზე უნდა გაფორმდეს ხელშეკრულება. ესაა ჩვენი ერთ-ერთი მოთხოვნა. იმედი ამას მივახცევთ. ჩვენ გვიწევს იძულების მეთოდების გამოყენება სამწუხაროდ. ეს პირის ამოკვევაც ხო იძულების მეთოდია. სახელმწიფოს, ანუ სახელმწიფო იძულების უნდა ვაიძულოთ სახელმწიფო და კომპანია, რომ როგორმე ეს ქალაქი, უდიდესი ინდუსტრიული ქალაქი, უდიდესი პოტენციალი არ გაწიროს და არ ხდებოდეს ის პერმანენტულად, რაც ხდება დღეს. ძალიან დიდი მადლობა ნოდარ, ბევრს არაფერს ნიშნავს ჩემი ერთი ადამიანის მხარდაჭერა, მაგრამ მინდა წმინდა ადამიანური თანამშრომლობა გამოხატო ამ ადამიანის მიერ და გადაეცით ჩემს ძალიან დიდ გულშემატკივრობა. რა ვიცი, დიდი იმედები არ მაქვს, მაგრამ მაინც დავიტოვოთ იმედი, რომ რაღაცები მაინც შეიძლება ამ ქვეყანაში მოხერხდეს. დიდი მადლობა თქვენ, დიდი მადლობა ყველა ტელევიზიას, თუმცა შუქებს და გელას და მთის ამბებს, რომლებიც განსაკუთრებულ ყურადღებით აშუქებენ ამ პროცესებს. მესმის, რომ შეიძლება იმედი ნაკლებად ქონდეს დღევანდელი ხელისუფლების, თუმცა ბრძოლა საჭიროა ნებისმიერ მეთოდებით, ნებისმიერ ფასად წარმოვიდგინოთ. წარმოვიდგინოთ ყველამ ამ ადამიანების ადგილზე ადგილზე თავი და ისე ნუვიზავთ ჭიათურებსაც მინდა მიმართო და არა ჭიათურებსაც, რომ უფრო მეტად ჩვენ გქონდეს პირი ამოკერლი ამ პრობლემაზე, ვიდრე ახლა ამ ბიჭებს აქ და ყველამ თქვათ ის, რაც სათქმელია. დღევანდელი გადაცემაც ერთ-ერთი ამის მცდელობა იყო, რომ პირი ამაგირელი არ გქონდეს და ვისაუბროთ. ნოდარ ჩაჩანიძე იყო ჩემი სტუმარი და გადაცემის მესამე ნაწილში პროტესტი ორჯომში გაფიცვა ნაბეღლავში და გერმანიაში დასაქმებულების მდგომარეობა. ამ ყველაფერზე ვისაუბრებთ გაერთიანებული პროფესორი კავშირის თავმჯდომარესთან, ირაკლი პეტრიაშვილთან ერთად რამდენიმე წუთში დაბრუნდებით.